მოკლედ ქეთის ჰქონდა ნაქირავები ბინა, სადაც ანუ მართლა პატარა ერთი ოთახი იყო. წავედით ნუ მე, მაიკო, ქეთი და ნატო ღოღობერიძე კიდე კურსელი ჩვენი. ანუ პატარა თუ იყო მე რო გამოსულიყავი ვეღარ დავეტევ. ვერა, აი ხა მოვყვები ლოგინი როგორ დავდგით და მერე კარი როგორ იღებოდა. რაღაცა კონცერტი გვქონდა და მერე კონცერტიდან წავედით და ბარემ წამოდი ჩვენთან, ანუ ჩემთან დარჩითო და წავედით ეხლა. მივედით, არის ერთი პატარა ოთახი, სადაც იმ ერთი საწოლი დგას, პატარა გარდერობი იქვეა მაგი და ნუ ყველაფერი იმ პატარა ერთ ოთახშია. მეთქი აქ როგორ უნდა ეხა ერთმანეთს რომ კაცო ამ ერთ ლოგინზე ორი დავწვებითო და ლეჟანკა მაქვო რა გავშლიო. ოღონდ კარს რო ჩავკეტავთო, ლეჟანკას რო გავშლითო, კარს ვერ გავაკეთებთ. კარს ვერ გავაღებდით. კაი, ნუ ხო გავშალეთ, დავწექით და ნატო და მაიკო დაწვნენ ერთად, მე და ქეთი ერთად. ქეთის ასტკივდა ყური. აუ, ყური ტკივა და კრუსუნ, ესე კრუსუნებს და მაიმე რა, იქ სპირტი გაქვს, ვეუბნები, ნუ ძველი წესით როგორც იყო. კი, მეთქი ბამბა, კი, გავათბეთ ეს სპირტი ბამბით ესე და პარკით და ამათ ძინავთ ორივეს, არ ესმით არაფერი, მე და ქეთი მოკლედ ვათენებთ. გავუკეთე ეს და რაღაცა შევფუთე, როგორ იცი, ერთი დიდი შარფი, კიდე რაღაცა შალის ჯემპრი, მთელი რაღაცა, აი, სახლი არ უჩანს, მარტო თვალები. და თან მეძინება და თან მინდა რომ ოღონდ გაუაროს, რომ ცოტა დაგვეძინოს, რომ თენდება რა უკვე. და დავწექით და ქეთი როგორ არა უკეთესად ვარო და დაიძინეო შენ ცოტა, ნუ ჩაგვეძინა ეხა მართლა ისიც გაუარა, ნუ ტკივილშიც ეტყობა ჩაეძინა. ხმა ისმის კაკუნის. ქეთი, ქეთია, ქეთი, ქეთია ისმის ხმა და დედა ღმერთო მეთქი სიზმარში ვარ. გამეღვიძა ვიღაცა კაცი აკაკუნებს, თან ქეთი ქეთიას იძახის. ქეთი, ქეთია იძახის. ღმერთო ვინ არის? და ქეთის ვეუბნები. ქეთი ვიღაცა არის, კაცია ვერ უდგებით, ლოგინი უნდა ავკეცოთ, რომ ავდგეთ დედას ვითავ ოღონდ მართლა. და ეზა მოიცა, მოიცა, მოიცა მეუბნება, გახვეულია, არ ესმის. შეფუთულია და ეს ხო შეფუთულია ერთი ფენა, მეორე ფენა, მესა, მაცა, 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 მაცაო და კაი მე ვუთხარი ვიღაცა აინტერესებს ეხა ხმა ვისია. გადაწევს ერთს მეორეს, მაცა, მაცა, მაცა მეუბნება და გადაწევს. დედა მამიკო ჩემევიდა. მამამისი ჩამოვიდა და დედა უფლმა დაგვასხარო ეხლა კაცი არ ვიცნობდით მამამისს და აქედან მოვიკითხავ მის მშობლებს არაჩვეულებრივ ხალხს. აკეცეთ ბოლო-ბოლო ლოგინს. ავკეცეთ. ერთი წუთი მამა დაგველოდეო ავდექით. ისინი კი იწვნენ არხეინად. ავკეცეთ ეს ლოგინი, მოვაწესრიგეთ უცებ, ნუ გავაღვიძეთ ისინიც და გავაღეთ კარი და კაცი პირველად იყო მოსული. არ ქონდა ნანახი სად ცხოვრობდა, ანუ ეს ოთახი და ნუ ესეც ცალკე ის არის სასაცილო ამბავი, რომ შემოვიდა ესა და ვაიმე გამარჯობათ, ნოდარი ბიძია რაღაც აქ და მერე უთქვავს მამამისს, რომ ბიჭო, გამოვიდა ერთი დიდი მაიკო კაჭკაჭ, გამოვიდა მეორე, გამოვიდა მესამე, გარეთ გავედით, ეხა მივესა აივანზე და ვიფიქრეო ქეთის აქ დიდი ბინა ნაქირავები სამოთახე შევედიო და ისე მოვიტეხი. ნუ მოკლედ ესეთი ამბები რა. მამიკო ჩემევიდა.